გამწუთებში მაცნობეს, რომ მერეთის ინციდენტთან დაკავშირებით გორის რაიონში მიმდინარეობს ადამიანთა დაკავება. ნოდარ ცხიტლაძე, ჩვენი კორესპონდენტი გორიდან საუბრობს პირდაპირ ეთერში. ნოდარ, ვის აკავებენ მერეთში? ოდიშვილი ალექსანდრე, ჭიღლაძე ლაშა, კეკოლაშვილი ალექსანდრე და ბზიშვილი და თო ქართული ოცნების წევრები დღეს დაახლოებით 40 წუთის წინ სამართალ დამცავებმა საკუთარი სახლების შესასვლელებთან აიყვანეს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მათთან გასაუბრების საშუალება ჯერჯერობით არც მათ ადვოკატებთან არ აქვს. ქართულ ოცნებაში ასევე ამბობენ, რომ დაკავებულთა რაოდენობა შესაძლოა უფრო მეტიც იყოს, იმიტომ რომ ვერ უკავშირდებიან მათ რამდენიმე წევრს. ქართულ ოცნებაში ასევე იმასაც ამბობენ, რომ ყველა მათგანი, რა თქმა უნდა, დააკავეს უსაფუძვლოდ. ერთ-ერთი დაკავებული დავით ბზიშვილი კი ერთ-ერთია იმათაგან, რომელიც დღევანდელი ინციდენტის დროს სოფელ მერეთში ყველაზე მეტად დაზარალდა. მას რამდენჯერმე მოხვდა თავში და ტვინის შერყევაც კი დაუდგინეს. დიდი მადლობა, ნოდარ ცხირტლაძე, მოგვაწოდა ბოლო ცნობები გორიდან.